ისტორია. უწმინდესი და უნეტარესის. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის. ხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორეს. ყოველად სამღვდელოს მღვდელმთავარმა, მოძღვარმა, დიაკონმა, ბერმონოზონმა, ყოველდღიურ სულიერმა შვილმა საქართველოს სამოციქულო ეკლესიისა, ღვთისკურთხეული ივერიის მკვიდრნო და ჩვენი სამშობლოს საზღვრებს გარეთ ცხოვრებნო თანამემამულენო. ამ პარტავანთა შემუსრავს ღმერთი, ხოლო მდაბალთ მიანიჭებს მადლს. მადლობა უფალს, რომ კვლავ გავხდით ღირსნი, მოგვესმინა ანგელოსთა საოცარი საგალობელი, დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა, მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ყოვლადწმინდა სამების მოწყალებით, სიტყვა ხორციელ იქმნა და დაემკვიდრა ჩვენ შორის სავსე მადლითა და ჭეშმარიტებით. დიახ, დღეს დავითის ქალაქში დაიბადა მაცხოვარი, რომელიც არის ქრისტე უფალი და უწოდებენ სახელად ემანუელს, რაც თარგმანებით ნიშნავს ჩვენთან არს ღმერთი. გიხაროდენ ერნო, რაც არ უხილავს თვალს, არ სმენია ყურს და არც კაც გულში გაუვლია, ის განუმზადა ღმერთმა თავის მოყვარეთ. მას მივიახლოთ მას და თაყვანივცეთ, ვითარცა მწყემსთა ბეთლემისათა და შევწიროთ ძვირფასი ძღვენი, ვითარცა მოყვთა აღმოსავლესისათა. იგი მოვიდა ამ ქვეყნად, რათა მოუხმოს თავის ცხოვართ და აზიარონ ისინი ჭეშმარიტ თავისუფლებას და ბედნიერებას. ვინ შეიძლება შემოგთავაზოს უკეთესი არჩევანი, ან და რა შეიძლება იყოს ამაზე მეტად სანუკვარი. მაგრამ ამას ბევრი ვერ ხვდება, არამედ მხოლოდ ისინი, რომელნიც სიცოცხლის აზრს სწორად აცნობიერებენ. საერთოდ ყოველი გონიერი ადამიანი ცდილობს პასუხი გასცეს კითხვას, რისთვის არის ამ ქვეყანაზე და რა უნდა აკეთოს. ეს კი ცხოვრების საზრისის, ანუ სამყაროში თავისი ადგილის პოვნას გულისხმობს. თუმცა არსებობენ ისეთნი, რომელიც ასეთ კითხვას მთელი ცხოვრების მანძილზე არ უსვამენ საკუთარ თავს და მიწიერ ყოფას უმიზნოდ და შესაბამისად უაზრო დამთავრებენ. საზოგადოების ნაწილი კი თავის ბრწამს, თავის დანიშნულებას საკუთარ წარმოდგენაზე ან სხვადასხვა თეორიისა და რელიგიის სწავლების საფუძველზე აყალიბებს. მათი ქმედება, რა თქმა უნდა, მოტივირებულია და ხშირად წარმატებულიც ამ ქვეყანაზე, მაგრამ სულის ცხონება, რაც ყველაზე მთავარია და არსებითი, ამ გზით ვერ მიიღწევა. ყველასგან განსხვავებულია ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე დაფუძნებული ცხოვრების საზრისი. მას შეიძლება ქრისტეს მიერი გონება ეწოდოს, რადგან იგი პირველ რიგში სულიწმინდის მადლმოსწირებას გულისხმობს, შემდეგ კი ადამიანურ შესაძლებლობებს. ქრისტეს მიერი გონის შესახებ შეიძლება ითქვას იგივე, რასაც წმინდა პავლე მოციქული ჭეშმარიტ სიყვარულზე წერს, რომ იგი არ ქედმაღლობს, არ ზვაობს, არ შურს, არ ეძებს თავისას, არ მრისხანებს, არ განიზრახავს ბოროტს, არ მოიწონებს უსამართლობას, არამედ ჭეშმარიტებით ხარობს, ყველაფერს იფარავს, ყველაფერი სამს, ყველაფერს ითმენს, ყოველთვის იმედი აქვს. ამ სულისკვეთებით ცხოვრობდნენ ჩვენი წინაპრები. ქართული სულის ერთ-ერთი სახასიათო თვისება შოთა რუსთაველმა ასე გამოთქვა: რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. ზოგიერთი ვერ ხვდება მის შინაარსს, რადგან მიწიერი ლოგიკით სხვისთვის მიცემული ნივთით უქონება გამცემს აღარ ეკუთვნის და ეს ნათქვამი უნებრივია მისთვის გაუგებარია. არადა აღნიშნული აფორიზმი შეიცავს ღრმა ქრისტიანულ სწავლებას ადამიანის უკვდავების შესახებ. მორწმუნე სწამს,
რომ მის მიერ აღსრულებული უანგარო ქველმოქმედება სათნოა ღვთისთვისაც და ადამიანისთვისაც. ამასთან იცის, რომ რასაც გასცემს ამ ქვეყნიურ დროებით ყოფაში, მას მარადიულ ცხოვრებაში დაიუნჯებს და ეს არ არის მიზეზი მისი სულიერი სიხარულისა. ხოლო რასაც არ გასცემს, ბუნებრივია, ის მას მარადიულ ყოფაში არ მოაკვდება. ამიტომაც ქრისტიანული ტრადიციის მიხედვით, მიცვალებული სულისთვის ლოცვასთან ერთად მის სახელზე მოწყალების გაღება აუცილებელია, რაც დიდად შეეწევა გარდაცვლილს. სწორედ ასეთი აზროვნებიდან გამომდინარეობს ქართველი კაცის სტუმართმოყვარეობა, ხელგაშლილობა, თანადგომისა და თავგანწირვის უნარი, ისიც, რომ იგი ყველაზე ძვირფას სიცოცხლეს უშურველად წირავდა მოყვასისა თუ სამშობლოს საკეთილდღეოდ. ეს დამოკიდებულება იმდენად შეიცის ფორცა ჩვენმა ერმა, რომ იგი მის განუყოფელთვისებად იქცა. ხამს მოყვარე მოყურისათვის თავი ჭირს არ დამრიდად, გული მისცეს გულისათვის სიყვარული გზად და ხიდად. საუკუნეებია შთამომავლებ დევიზად გადაეცემათ ეს სიტყვები. ასე იზრდებობენ და იზრდებოდნენ თაობები, რა თქმა უნდა მათ შორის მუდამ იყვნენ კარიერისა და პირადი კეთილდღეობის სურვილით საკუთარი მეობისა და ქვეყნის ინტერესების ნებაყოფლობით უარ მყოფელნი და საზოგადოებისათვის ცუდი მაგალითის მიმცემნი. მაგრამ დღემდე სწორედ იმიტომ მოვახციეთ, რომ ქართველი ხალხის უდიდესი ნაწილი გაჰყვა არა მათ, არამედ ჩვენი ეროვნული მეობისა და სარწმუნოებისათვის თავდადებულებს. ახლა დრო შეიცვალა, თუმცა ბრძოლა ისევ გრძელდება. განსხვავება კი იმაშია, რომ თუ ადრე დაპირისპირებული მხარეების საჯარისო ნაწილები ომობდნენ, ახლა ბრძოლა ადამიანის საზრისის, ანუ აზროვნების წესისთვის მიმდინარეობს, რაც თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიებით ხორციელდება. ძირითადად ამ გზით ვრცელდება ფსევდოკულტურა და ანტირელიგიურ ღირებულებათა სისტემები, რომელთა ქვაკუთხედსა და მთავარ მამოძრავებელ ძალას ეგოიზმი წარმოადგენს. ეგოიზმის წინ წამოწევა კი ხელს უწყობს პიროვნებაში მომხმარებლური და მომხვეჭლური მისწრაფებების განვითარებას, რაც იწვევს საზოგადოების საერთო დეგრადაციას, ხოლო გარემოში ეკოლოგიურ კატასტროფებს. უარყოფითი საინფორმაციო ველი ყველაზე მეტად მომავალ თაობაზე მოქმედებს. ისინი ხომ ცხოვრების დიდ ნაწილს ტელევიზორთან და ინტერნეტთან ატარებენ და ფაქტობრივად არავინ არის მათი სწორად ფორმირებისათვის ხელშემწყობი, რადგან სკოლაც და უმაღლესი სასწავლებელიც სათანადოდ ვეღარ ასრულებენ აღმრდელობით ფუნქციას არც მშობლებს სალიათ შვილებისათვის, ეკლესიაც მასთან მისულთა მიმართ ძირითადად აღსარებითა და ზიარებით იფარგლება. ეს ასე აღარ უნდა გაგრძელდეს და რეალური ნაბიჯები უნდა გადავდგათ მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. ამისათვის კი არსებული ვითარება სწორედ უნდა შევაფასოთ. ფაქტია, რომ ელექტრონული მასმედიით უარყოფითთან ერთად ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია ვრცელდება ყველა სფეროში. ამაშია გლობალიზაციის ერთ-ერთი დადებითი მხარე და სწორედ ეს უნდა გამოვიყენოთ სათანადოდ. ფიქრობთ, ამიტომაც კარგად უნდა ავითვისოთ ახალი ტექნოლოგიები და მათი საშუალებითაც უნდა გაუჩინოთ ახალგაზრდებს ღრმა აზროვნების სურვილი, ავისა და კარგის გარჩევის უნარი. გავუღვიოთ ინტერესი სხვადასხვა ქვეყნის ისტორიისა და კულტურისადმი, რათა დააფასონ სხვათა ღირსება და მათგან კეთილი შეითვისონ. მაგრამ ყოველივე ამაშებს მხოლოდ ის, ვისაც მყარად აქვს ჩამოყალიბებული ეროვნულ-ქრისტიანული საზრისი. ამისთვის კი აუცილებელია ვასწავლოთ მათ საქართველოს ისტორია და ლიტერატურა, ქართული ფოლკლორი, კულტურა და ჩვენი ქრისტიანული ტრადიციები. ჩვენ უნდა შექმნათ კონკურენტუნარიანი საინფორმაციო გარემო, რომელიც ზემო აღნიშნულ ფასეულობებს დაეფუძნება და მათ თანამდებობისაერთა შესთავაზებს. ეს კი დიდად დაეხმარება ახალგაზრდებს და მოუკიდებლად გასცემ პასუხი დროის გამოწვევას.